Dite cu gazi ne zet camerează. Mi-a galisat dite. E da, ara profesionalism tan aku sakme. Riga vici. Ანუ ყოველთვის ვისრები გააგდა ხაზული თავ ციმციმას სენსორი გეუნება მარცხნივოს თავ ციმციმას თუ არ იძახის არაფერს სენსორი ვაფშე არაფერს მაშინ გზას მიყვები და მაგით იძახის არაფერს ჯარის ქალი რო გადადიოდა და რა ვიცით ჯარის ქალი ქვეითი არ არის ჯარის კაცი ქვია იდეაში შემეშალამა ჯარის ქალი არ არსებობს ჯარის კაცი არი ნიშანი 40-ო ხო კაცი თხრისო ჩართე მარცხენა ციმციმა მაგრამ დანარჩენი ნიშანი არ გაქვს და აუთ მეგზა და ეგეთ რაღაცები მეხვდი ანუ წრეზე რო ხარ აქ შენი გზა არ არის თუ მარჯვნიდან გეტყავს ხო კაცი თხრის 55 მეტრის განმავლობაში ხო არავის არ ცალია მი ნიშნების ასაღებად და დაკიდებენ ესე და ვიდი დედაცმა Tu vas sta eu mai înțare morcile bine, nu mai înțigidia tot. E, da, problemă.
უბრალოდ რატო არ უნდა იყოს ავტობუსი გაჩერებული ეგ დაწერეთ კომენტარებში. გაჩერება რატო არ უნდა იყოს ზებრამდე ეგეთ და ამ შოკრიში ნამდვილში. დგას ავტობუსი და ეროდო ნახვი. დიღომში ეგრეთი გააჩერებს იმ მილიონ მილიონ მეფეოთროპია მიგის უჭერთ. გაჩერდება ისა ავტობუსი და სიო და დაკი და უპარავული ახლა. Maimuni. Hertulas în gitar și el la strebatorie, ești ca strebare. Vino, hoț. Ești are? Nu. Ești are ca strebă. Uzdatitie. Uzdatitie are mai ziua, dar bogi ce mai ziua. Dar nu ești bine, pentru că ești bogi de el. Ca header, o gură, arunca eu sub el la deta. Ești n-a gândit dacă e de tauze mâna gata art fail. Ești? Ratoiți, sorze mi de haroțit. Dagmarțe că e uneva tipi samuțiti are, o anuțit, agar și ei, dagmarțe midi ca tu samuț, ai cu samuț, ia gripa. E harari muzrauba. Antol și ea zantar și ea tuima și mitume. Ai cu samuț, ia gripa. Și e hoar gata. E atât ca mogiul. Ai o dena tuhiri mai intru ca mogos, imene ce e nevoie, musta lui se gata ca rasul lui, da izia vira tot. Mara ca ca sa cariza sa pove, miga are în mobilă. I have a lot of people who are not going to be able to do this. Rău, ori ți-a mițar dat gir de baro și n-am de multis. Bine? Dar ți-a mițar dat gir de baro și n-am de multis. Rău, ori ți-a mițar dat gir de baro și n-am de multis. Aia, așa ne-ți cute vodi, rău, că mă s-o să bine, da? Bine. Rău, da, zra mere, ho? Anu, anam de una ce ai tot. Anam de una ce ai tot, ți-mi țin, rău, și în ține asta, că dacă uită de închid fares. Bine? Bine, uite, rău, tot ți-mi țin. Rău, inimesc tu uși lihelț, ageritos. Gastrebar da იწყოს და ასე მარცხენა ცინცივა ჩარტი მარცხენა რომ მე და მარცხენა გაზ დამად ახალგაზრდა ჩა გაზ კიდე რომ გადავიდა კიდე აკურე რატო გაზი ეროდებოდა ეს იარე არის თავად წადი გათი შეგძინე გაზი მიდი დღეს გათი ვიდო გაზ მიდი ცოც გათი სანამ გადაწრა შობილი აქ რამდენი 60 ხედავ ისეთ მომენტში გეკითხები რომ უკეთესად დავიწყებული უნდა ქონდეს ანუ დაჯვარედინზე შეხვალ თუ არა ეგრევე დათირე რამდენია დაშობილი იგე 40 20 აკონცი რა შიანელო გალოჩე გაზიმი აქ უნდა შიანელო რატო იცი შუა სამუშაო ხო სამუშაოები მან დრო ტრეილერი გამოვიდეს ხო სიტყვაზე ტორმოს ან რაღაცას ოფში გაძვრა რაღაცა მოხდა ისეთი რომ ნუ გზაზე გადმოვარდა რაღაცა მიხვდი შენ ამ დროს უცით არ მიდიოდი გაჩერება ვერ მოასწარი დაგეცა ზე მოხდი ისინი ამ დროს არ არიან პასუხისმგებლები გამიგე რატო კიდე იმ შე თორე გიგავლიო 80 რა გამიგე თუ რა რა გიშლის რა ხდება ეხა ისეთი რა უნდა ჩამოვარდეს მიხვდი შიანელე ხა გაიხედე, შიანელე, გაიხედე. მართვის მოწმობიანი ვინც გვიყურებს გაზიმე, აი კამერა ხო აყენია. ის კამერა აფიქსირებს დაჟე შენ შიანელე თუ არა. გამიგე? გაზ დამატე ხა და სარგეს ჩახედე კიდე ვინმე მოგეტანება მოგეტანება. არა. მაქედან წინ წასვლა არ შეიძლება. ესენი არ ვარ. ჩარტე ფარები. ეს როგორ? ესე ხო? ემას.
არუნთია არუნთია ნახე ჩვენ წინა მანქანას დავგდი არუნთია ხო აი ხარ ახა ჩანს მანქანა ხედავ ესაც ხედავდი ისე შენი ხედავდი მაგრამ კაცი შეფარები ნახე ახა დავგდი თვალებს რთულია თვალებისთვის გადაწყობა ხო შეთ რა ნაი სათვალები ეგ სათვალები დიახ თუ იმ დასაბური სათვალები ხო აა მადლობა იტოქში ზერო განათებს გაჭიტებს და გვირაბია წინ და თვალის გუგა ხონო გაფართოვდეს გვირაბში შედის. ო გაფართოვდეს მეტი სინათლე უნდა შეიწოვო შეგნით ანუ გვირაბში უნდა დაინახო. შენ წირო მანქანა იდგეს, მაგას ვერ დაინახო. ჩარტი მარცხენა წინცივა. სარკე გააკონტროლე მოდის თუ არა ვინმე? თავით გახედე გაზი, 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 გაზი. კაცი შეცვეთო. გუშინი ყო მაგარი იქიდან ჩამოდიოდ და გახედა ვინ მოდის თუ არა მეთქე კიო და გააჩერე ვინ მოდის მეთქე არავინ არ მოდის ჩვენ ზუკან მოდისო ანუ შენ ზუკან თუ მოდის და რაიაც უნდა გაატარო შენ ზუკან არის და მე ხტე ანუ სადაც გადიხარ იქ უყურებ აი ამ ზოლში მოდიოდ მოდის თუ არა მე მაგას უყურებ რა იქიდან რომ ჩამოდე გაზი მე აი თავარი გზა გაკ შეგრიშანი არ გაკ ანუ თავარი გზა გაკ მართლა გახედე თავით სათი ფანჯარში მომდაშ გასარგაშო. არა, იქ ზემოდან მიმე ჩამოდია და თუ. ზეიდამიდან. მე მაგალითად ჩქარწევდი ვარ. ოო, მის ფასე მეგონა ბიჭი. ეხა დავიდე წრეზე. იმერთან მოედნის წრეზე იცი ასვლა? არა. არის. გაზი მე. ეს მეც გაზი მეუნებ. ხედავ რომ მანქანა მოდის და შეუშლის ხედავ. მაგითა გეუნებ გაზი მე. მეცამული რაღაც. ანუ მოგორე ცაცუნება. ჯართი მარცხენა ცინცი. დაუთმეთო, მარა გახედე. მოკალიჯა ისჯო. გაჩახედე სარკეში. ე, ეგ მანქანა გვიშლის და მაგითო გითხარი გაზი მე მეთქი. ეხა უ შეგიშალაფე. ჯართი ცინცი. ჯართი ცინცი. რო გეუნებ გაზი მე ტყვი არ გეუნებ მაგმანქანას кайხანი ამე ვხედავ და უნდა მიგეცა გაზი რომ ადრევე გადავსულიყავით ეხლა ჩვენ ხელი შეუშალოთ ნუ იდეაში იმანა შეგიშალოთ გაზი ოდნა გახედე ეგეთ მიმოგვარტყავს თუ არა ავტობუსს არა ავტობუსს მაგალითად მეტი გაზი მე წრეზე გაზი წრეზე სუწრეზე სუწრეზე მოცანცარე მაგოს აი კლიპში კი არ ოო, გაზი მე. ნეთ გასტორეს, ნენენა დაიწყება ხო? ნენენა, გაზი, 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 გაზი. ამას მომატებ მოხოვას ყოლა, მანქანას დააკვირდება ყოფნის თუ არა. მომატებ მოხოვას. ე, იყოს ეს. თუ იქით წავიდა მაგ შემთხვევაში, ე? ოდნა მომატებ ოდნა. ვсё, მეტი არ მომატებ. აცადე მანქანას უყურო. უნდა გიდე. აცადე. ცენტრი ეხა დაუთმე, მოაცანცარე ბაქსებს. დაუთმე თუცა. თავით გახედე. პრადოსანს მოდის მან და რომელი მოდიოდი ეს გაზი. თუ მანქანა მოდის მან დაჟე ჩერდები. მიგე? ხო, გაზი მე. გაზ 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 სარკეში ჩახედე. მოდი აქეთ ცინცმით. ცინცმით. გაზ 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 საერთოდ ჩაიხედა და მთლიან ცხვირს რო დაინახავდა მანქანის მთლიან ცხვირს ვაფშე
აი მე უნდა ჩაერთო ციმციმა და მე უნდა დაიწყო გადმოცვა. გამიგე? ამა გააკეთა პირიქით. ციმციმა ჩართო შენ გვერდზე იყო მაშინ. თან სად უხვევს და ხე? სავარაუდოდ. და მანდაც თუ არ უხვევს, ან ხომ ვაფშე ყველა არ მოვიდა. კარგად უნდა გაგწდომოდა და მე ჩაერთო ციმციმა. ეხა გასტავლი კაი ფიშკას. გამოცდაზე არ შევი მაგას, მაგრამ ადამიანურად შევი. ეხა არ თავარი გზა ხო გაქვს? მაინც გადადიხარ იქით ხარეს მოგდროს, რომ იქიდან თავისუფლად ჩამოვიდეს მაგარი. გამიგე? გამიგე? თავით რომ გულ გახედა ყოველთვის თორემ. ეხა რაღაც მინდა მოგვდა კაცი გაშავა, იმას არც გამოუხედია ვაკი. და დაინახა რომ მოდიოდა. რა ვიცი, გაიჭედნენ იქით ამალია. შავარდა ბარდიულზე. გაზ ნიშნის მერე ნიშნის მერე ანუ ნიშნამდე ჩამოვიყანა ორი ნიშნის მერეო ხო ანუ ნიშნამდე ჩამოვიყანა ორი გაზი მე ეხა რომ წავედა თან გაზი გაზი ნიშნის მერეო ანუ ნიშნამდე უნდა იარო დაშვებულით აა 10 მოაკლე გაზი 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 ეხა 40 თორ დაგიხა რა უკეთ გაზი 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 გადასწრება უნდა თქვი ეხლა ამ დროს გეტყვის სენსორი რომ უყვეთ მარჯვნივ თავ მარჯვენაც იმას მარჯვენა რომელია მარჯვენა რატომ აზიმი გაზი სარგეს ჩახედე თავითაც გახედე კვარტალს უმე ეხარ თავ მარცხენას თუ გადადიხარ იქით ჩვენ კიდე გადასვლა მინდა მოდი გაუშვი და გადადიხარ აზიმი გაზი გაზი გაუშვი შენანა გაცი ცინცვა როგორ ბილა დაჩენებს და აეროუნად მაუნტის რეკლამა ხო აქ ნანა რაც უფრო მორიდებული იქნები მე მითურად აქ ჩაგრამენ არ არის მორიდებული ხალხის ადგილი ვეღარაში ისეც ხო დაინახე ციმციმა რო ჩართე ყველას მაგრა კიდე იეს მაგრა კიდე ხარ და კიდე მორიდებული იყო? აი მე. ასე. ჩარტეც იმჩივა გაზ დაამატე და გადადი. ეხა არა გაცო მაშინ. ციმციმას ისე ნუთიშავ, რომ მეორე ციმციმას შევთავაზე. ეგრე ნუშვი. ჩამდო ხო? არც. ციმის გათიშვის ხმა იყო თუ არა ეგ და ამოღამეში. გამიგე? აჰა. გაზი მეცოდა? სანტკი. გაზ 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 მიდი. იმით გამოდიოდა შენ რომ დადექი ვიჯო. ეგ ხასთან მიდი ხოლმე და ეგ ხასთან გაჩერდი. ეგ შენ თვითონ გაიჩამჩი. ზო გოგოებს ნუ უყურებ აი. გამოდი. უყურებ. ესრედესი ზადნი თაპარკინგებს, ამა ჩააღანებს თუ ვერა. დავედით. მან ავტობუსი დადგება. წავედი დღეს გაზმი, კარგად, კარგად, გაზ, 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 კიდე, კიდე, კიდე. აი, ეხა გიხსნე რატომ მივეცით კარგად გაზ. ავტობუსი რომ დაძრავდა ხო ჩვენ ფარისგან მოვიდოდა, თორე მანქანი მიდგა. ეგ ავტობუსი წესიერი წყული იყო. წესიერი წყული იყო, რას ნიშნავს? დაგინახა რომ მარტო შენ იყავ. ერთი იდან გაგატარა და მერე გადმოვიდა. იმიტომ რომ ავტობუსი მეც ნელა მიდის და მაგას ხვდება. ზოგი ვერ ხვდება. მაშინ მაგალითად წინ გამოვლანძღეთ. ანუ ესეთ კანონი ავტობუსი როცა გამოდის დასახლებულ პუნქტში გაჩერება გაჩერები დაძრავს ციმციმიანად ის მოდროს უნდა დავუთ მოვო მოცანცარებას აჭერ თორე ეხა შეხედე მიჭახე ციმციმა არ გონდა ჩართული იმ ავტობუსში დაიწყო დაძრა და მაგდროს ეხა ჩვენ გვერდზე ეხა გადავიდეთ სამუთავედად მაგდროს ფიზიკურად ვერ დაუთმობ ავტობუსს. გამიგე? ავტობუსის გვერდზე როცა ხარ, ვერ დაუთმობ ავტობუსს, რომ გაჩერდე. კაი, სიტყვაზე უთმობ, გაჩერდე. ავტობუსი გრძელია, რომ მოუხოს, რომ გადაგივლის წელზე. სწორედ ეს ციმციმა მარცხენა. სარკე, სარკე, სარკე. ერთ-ერთი ასე ხარ. ანუ მაგის გვერდზე ვიყავით ორი მანქანა.
და დაიწყო მოძრაობა მაგ დროს, ანუ სარკეში ავტობუსი ძოლები, რავი, რაღაც 70-60% არ იყურება. ქალები ვინც არიან ავტობუსი ძოლები, დავაგვირდი და სულ ყველა სარკეში იყურება, აბსოლუტურად სულ. ვისაც მე დავაგვირდი, მაგაზე მაგ საუბარი თორე შეიძლება ზოგსულად დავაგვირდი. მე ვისაც დავაგვირდი და გოგო იყო ქალი ავტობუსი ძოლი, ვაფშე სულ ყველა სარკეში ჩაიხედა, გაგვატარა, ვინც მოდიოდით, ნუ ასე თუ სიჩქარა და მე დაძრა. შეიძლება ხა? შენიათ არა. შენ ახან ვიღაცამ დაგიწერა კანონში რომ პრივილეგია გაქვს, არ უნდა გამოიყენე ბოროტა და პრივილეგია, მეხუთე. მითუმეტეს რომ ავტობუსი უნდა გაკაცრავოთ 9000. არგოდ ფოქსელები არიან და უფრო შეიძლება კანონში. ქალები კი ბევრად ხილები არიან, მეტად გაცები და ბევრად ჭკვიანები სხვათა შორის არა. ვისაც არ უნდა გაუტყდეს, ასე ეგრეა. მოდეს მე თუ მეხუთებით გაიქნა. ბევრად ადრე ტვინავს ქალი. ქალის ტვინი რაღაცას ვიდრე კაცის ტვინი.